ვიწყებთ სეზონის პირველ ანალიტიკას. მე ამ გადაცემის ავტორი ელენე კვანჭილაშვილი ვარ. 2 მილიარდ 300 მილიონი დოლარის 22 ხელშეკრულებიდან, რომელიც მთავრობამ პანდემიის პირობებში დონორებთან გააფორმა. იცით, რამდენზე თქვა უარი იმ მოტივით, რომ დამატებითი ვალი აღარ სჭირდება. მხოლოდ ერთზე, მხოლოდ ევროკავშირის წინაპირობიან სესხზე. შეგახსენებთ, რომ ამ ფინანსური დახმარების მიღება საქართველოს მიერ სასამართლო რეფორმის განხორციელებაზე იყო მიბმული. ევროკავშირმა მთავრობა წინასწარ გააფრთხილა, რომ თუ სასამართლო რეფორმა, ეგრეთ წოდებული მიშელის დოკუმენტის დათქმების მიხედვით, არ წარიმართებოდა, მაშინ საქართველოს დახმარება შეუწყდებოდა. გადმორიცხვის საბოლოო ვადამდე მთავრობამ ზუსტად ერთი დღით დაასწრო ევროკავშირს და თავად განაცხადა, რომ საქართველოს ბიუჯეტს 75 მილიონი ევროს მოზიდვის აუცილებლობა აღარ უდგას. მთავრობის მიერ დასახელებული ეკონომიკური მიზეზი, თითქოს დონორისგან დაფინანსების მიღებაზე უარის თქმა ვალის შემცირებას ისახავს მიზნად, არადამაჯერებელია, განსაკუთრებით იმ გარემოების გათვალისწინებით, რომ პანდემიურ პერიოდში, როგორც უკვე გითხარით, ქვეყანამ 8 დონორ ორგანიზაციასთან დაფინანსების მოსაზიდად ჯამში 2 მილიარდ დოლარზე მეტის მოცულობის 22 ხელშეკრულება გააფორმა, მათგან კი უარი განაცხადა იმ ერთადერთ ხელშეკრულებაზე, რომლის წინაპირობაც სასამართლო რეფორმის განხორციელება იყო. აქვე მნიშვნელოვანია ის გარემოებაც, რომ მართველმა პარტიამ 28 ივლისს დატოვა 19 აპრილის შარლ მიშელის შეთანხმება, რომლის ძირითადი ნაწილიც სწორედ სასამართლო რეფორმას ეხებოდა. 24 აგვისტოს კი თავად შარლ მიშელმა საქართველოს მთავრობა გააფრთხილა, რომ მაკროფინანსური დახმარების მეორე ტრანშის გადმორიცხვის თარიღი ახლოვდებოდა, რისთვისაც საქართველოს რეფორმები უნდა დაეჩქარებინა. ევროკავშირის მაკროფინანსური დახმარების საპროცენტო განაკვეთი 2% პლუს იურიბორი იყო და ის ქვეყანას 15 წლის ვადაში უნდა დაეფარა. ნინო ევგენიძეს ვკითხავთ, აზრს, რა გავლენა შეიძლება იქონიოს ამან საქართველოს მიმართ დონორების მდობაზე? ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია ქვეყნისთვის, რომელიც პანდემიის დასაწყისში სწორედ იმით ამაყობდა, რომ მისთვის საკმაოდ რთულ დროს ამ მდობის ფონზე ძალიან სწრაფად შეძლო დონორებისგან საჭირო ფინანსების მობილიზება. ნინო ევგენიძე მიერთდება ახლა პირდაპირ ეთერში. ნინო, გამარჯობა და მადლობა, რომ ხარ ჩვენი სტუმარი. უარი მხოლოდ ევროკავშირის წინაპირობიან სესხზე. ამცირებს თუ არა ეს დონორების მხრიდან საქართველოს მიმართ ნდობას? დიდი მადლობა ელენე მოწვევისთვის და ჩემთვის ძალიან სამწუხაროა, რომ ზოგადად უკვე მოგვიწევს, რომ ასეთ საკითხებზე ვისაუბროთ, იმ საკითხზე, რასაც ქვია, რომ საქართველომ ფაქტიურად ამ ნაბიჯით კიდევ ერთხელ აქცია ზურგი განვითარებულ სამყაროს და პირველ რიგში ევროპას და იმ ჩვენს, ასე ვთქვათ, იდეალებს, რომლებსაც მთელი ამ წლების განმავლობაში, კი არა საუკუნეების განმავლობაში, ნებისმიერი ჩვენთაგანი რაღაცა ცდილობდა, რომ თვითო აგური ამ მხრივ რაღაცა დაგვეტო. ძალიან სამწუხაროა და კიდევ ერთხელ მიუთითებს სამწუხაროდ და ხას უსვამს საქართველოს ხელისუფლების იმ ტყუილზე, თითქოს მათ რაღაცა მიზანი ამოძრავებდათ ვალის შემცირების, რაც კიდევ ერთხელ დასტურდება. თქვენ სწორედ აღნიშნეთ, რომ სწორედ 22 სხვადასხვა ხელშეკრულება არის გაფორმებული და კიდევ ერთხელ მინდა მოსახლეობა რო არ დაიბნეს ამ მიმართულებით, ვთქვათ, რომ ის 2%, იმდენად დაბალი პროცენტი გახლავთ ასეთი, ასე ვთქვათ, სასესხო ხელშეკრულებებისთვის, რომ ფაქტიურად დახმარების უფასო ფულის ტოლფასი არის. და ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს უკვალოდ არ ჩაივლის, იმიტომ რომ თქვენ თუ გადახედავთ იმ ხელშეკრულებას, რომელიც საქართველოსა და ევროკავშირს შორის არის დადებული 150 მილიონ ევროზე და ნახევარი უკვე მიღებული გვაქვს, ჩემზე უკეთ მოგეხსენებათ, ეს მეორე ნახევარი სწორედ იმიტომ იყო მიბმული სასამართლო ხელისუფლების, ასე ვთქვათ, დამოუკიდებლობას და რეფორმების ჩატარებასთან, რომ სასამართლოს დამოუკიდებლობა არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი კომპონენტი ქვეყანაში პირდაპირი უცხოური ინვესტიციების მოზიდვის, განვითარების, კერძო სექტორის განვითარების, ბიზნესის დამოუკიდებლობის უზრუნველყოფის და ზოგადად ქვეყნის განვითარების, ასე ვთქვათ, ყველაზე დიდ გამოწვევად ეს საკითხი მიიჩნევა ნებისმიერი ჩვენთაგანის და რა თქმა უნდა ჩვენი სტრატეგიული პარტნიორების მხრიდანაც და ამაზე აპელირება არ იყო უცხო საქართველოს ხელისუფლებისთვისაც, იმიტომ რომ ამ ხელშეკრულებას, ამ მემორანდუმს საქართველოს მხრიდან ფინანსთა მინისტრი და ეროვნული ბანკის პრეზიდენტი აწერენ ხელს. ამიტომ მათთვის ძალიან კარგად იყო ცნობილი, რომ ეს შემდგომი ტრანშის გადმორიცხვა დაკავშირებული იყო
სასამართლო სისტემაში რეფორმის დაწყების, ასე ვთქვათ, აუცილებელ წინაპირობას. თუმცა ნინო, არ ვიცი დღეს გვისმინე თუ არა, საქმიანი დილას ანალიტიკაში კობა გვენეტაძე იყო ჩემი სტუმარი იმ ბლოკში და კობა გვენეტაძემ თქვა, რომ ასე ვთქვათ, ვალის შემცირების არგუმენტი ვალიდური არგუმენტია და რომ ადრეც მომხდარა, ასე ვთქვათ, მსგავსი ფაქტები, როდესაც დაუშვათ გაჩერდა რაღაც გარკვეული სასესხო, ასე ვთქვათ, შეთავაზებები საქართველოს მიმართ, მაგრამ შემდგომში ეს ყველაფერი ისევ გამოსწორდა, როდესაც საქართველოს ეს ვალი დასჭირდა და მაკროეკონომიკური თვალსაზრისით და ამას ხას უსვამდა ბატონი კობა ჩემთან საუბარში, რომ ასე ვთქვათ, პრაქტიკულად ისე გამოვიდა მისი საუბრიდან, რომ დიდი ტრაგედია ეს სულაც არ არის. ხო, იცით რა, მე ვიტყოდი, რომ არასწორი შედარება არის, იმიტომ რომ მაშინ, როდესაც საქართველომ, ასე ვთქვათ, დაასრულა საერთაშორისო სავალუტო ფონდის პროგრამა, ან სხვა დონორთა დახმარებებს არიღებდა, საკმაოდ თვითკმარი იყო საქართველოს ბიუჯეტი იმისთვის, რომ და მოგეხსენება დაახლოებით ორ ნიშნა ეკონომიკურ, ასე ვთქვათ, ეკონომიკურ ზრდაზე გავდიოდით და ამიტომ დღევანდელი მდგომარეობის და იმჟამინდელი მდგომარეობის ერთ დონეზე დაყენება საკმაოდ არასწორი ჩემი აზრით მეთოდოლოგიური შეცდომა გახლავთ. ამიტომ ვერ დავეთანხმებოდი ამ ყველაფერს და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მე ვფიქრობდა ჩვენმა კვლევამა სხვათა შორის გასულ კვირას გამოვა ქვეყნით უარი ევროპას ფინანსური თუ პოლიტიკური არჩევანი, კიდევ ერთხელ ხას უსვამს იმ პოლიტიკურ მდგენელს, რომლის გამოც მოხდა ამ დახმარებაზე, ასე ვთქვათ, უარის თქმა და ფაქტიურად საქართველოს მთავრობას კი არ უთქვამს ამაზე უარი. ევროკავშირმა არ მისცა საქართველოს მთავრობას ეს ფული, იმიტომ რომ მან ვერ დააკმაყოფილა აღებული ვალდებულება რეფორმების განხორციელების თაობაზე. ამიტომ ჩემი აზრით თუ ეს სახელმწიფოს მხრიდან ვინმე ასეთი განცხადება გააკეთა, ნამდვილად არასწორი შედარება არის. ნინო, ძალიან ცოტა დრო გვაქვს, თქვენ თქვით, რომ ამას ექნება აუცილებლად რაღაც გამოძახილი, ხომ? შეიძლება ეს გამოძახილი იყოს მათ შორის საერთაშორისო სავალუტო ფონდთან ახალი პროგრამის კონტექსტში და ახალი პროგრამის ჭრილში, იმიტომ რომ ერთის მხრივ საუბარია იმაზე, რომ საქართველოს აღარ სჭირდება ახალი ვალი, ხოლო ირიბად საუბარია იმაზე, რომ არც რეფორმების დღის წესრიგში ჭირდება გარკვეული მხარდაჭერა, ხო? ეს არის მანდატი, თქვენ ჩემს უკეთ მოგეხსენებათ ის ხელშეკრულება. ხო, ის ხელშეკრულება, რომელიც გაფორმდა ევროკავშირსა და საქართველოს შორის, იმ მემორანდუმის პირველივე თავებში წერია, რომ ეს დახმარება პირდაპირ კავშირშია და იქონიებს გავლენას საერთაშორისო სავალუტო ფონდის თუ სხვა დახმარებების, ასე ვთქვათ, შემდგომ ტრანშებზეც. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ აუცილებლად იქონიებს ეს სხვა დახმარებების და სხვა ფინანსური, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, ქვეყანა უკიდურესად, ასე ვთქვათ, ეკონომიკურად დუხჭირ მდგომარეობაშია და რამდენად მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის ასეთი ფინანსური რესურსების მობილიზება იმისთვის, რომ დავძლიოთ. დიდი მადლობა, ნინო. ეს პანდემიის ეფექტები. ნინო ევგენიძე იყო ჩვენთან ერთად, ჩვენ ერთმანეთს საღამოში ვხვდებით დროებით.